და ხა ჩვენ შემოგვიერთდება ჩვენი გადაცემის მეორე სტუმარი ევროპელი სოციალისტების ლიდერი ბატონი ფრიდონ იჯია, რომელსაც ძალიან კარგი ინიციატივა ჰქონდა, სხვათაშორის გააჟღერა მან ეს ინიციატივა საქართველოს პარლამენტში. ეს ეხება ლბგტ გარყვილების წინააღმდეგ კანონს. მან თქვა, რომ ჩვენ შევიმუშავებთ ამ კანონს. Კარგად მოგეხსენებათ, ეს ყველაფერი მოყვა იმას, რაც პრემიერი გამოვიდა უნგრეთში და მე ამას გარკვეული დაპირისპირება მოყვა მის მიმართ, აი ამ ჩვენი დასავლეთის აგენტურის წარმომადგენლების მხრიდან. Da aynı temel bize de sıkı sakit hepsi gökte basa o bari. Bato Fridon tal. Bugün sabah bato da Fridon. Bugün sabah bit. Tükendi, tükendi sırada makul eblebs. Ay bato da Fridon. Tükendi gaj gire. Tes inisiyatı var o. Melbekete garkı ile biz. İnanımda ki ay kanun sağız garkı uçuyla tükendi şeyi bu şahı. Tuvar beşle bat. Eset inisiyatı var. Diyar, kest aşı iko. Nika, is... Ozdağat riskçi romeli çetga manifesti. Ასე შეიძლება ითქვას, სადაც გამოდიოდა ბევრი ცნობილი პოლიტიკოსი, პიროვნება, საზოგადო მოღვაწე და პირველი რიგში, რომელიც აიკითხა ბატონმა ზაზა პაპუაშვილმა, თუ ავიღებთ ჩვენ აი ამ მიმართვას საზოგადოების ნამდვილად რომ გულანთებული საქართველოს სიყვარულით გულანთებული ხალხის მიმართვა იყო ხელისუფლების მიმართ. Da ik ეს ეხებოდა როგორც აღმასრულებელ ხელისუფლებას, ასევე საკანონმდებლო ორგანოს. აი აქედან ამ მიმართვიდან მე ამოვიღე 8 პოსტულატი, რომელიც მნიშვნელოვანი იყო ამ მიმართვაში და ამ თემებიდან გადავწყვიტეთ მე და ჩემმა პარტიულმა ჯგუფმა, რომ შეგვემუშავებია კანონ პროექტები და ჩვენ დავპირდით ჩვენს მოსახლეობას და პარლამენტს, რომ ჩვენ უახლოეს დღეებში მოვაზმზადებთ კანონთა პაკეტს, რომელიც იქნება აი ამ მიმართვიდან, საზოგადოების მიმართვიდან ხელისუფლების მიმართ. Და იქ არის ჯერჯერობით მომზადებული გვაქვს ჩვენ სამი კანონი და ალბათ იქნება სადღაც 7 კანონი საერთო ჯამში. Pikrut amaz momoval kviraz çöğen ve prezentasiyaz gavak etim. Sonra son kanon ediyya romeliz gamum dinariyoz da im zinada debebidan, im şetavaz debebidan, im motkonidan romeliz çöğen sıxas a interesiz. Nam duyulat. Nam duyulat kazı onda gavusla im şekreba sadas martladrom teli ocağı bitik ben. Musaklı oba. Etmanız efere bodnen. Ეს ამებოდნენ რაღაც მონატრებული დღე იყო იმათვის და საინტერესო ის იყო რომ სანამ არ დამთავრდა ეს შეხვედრა და სანამ ბოლომდე მთლიანად არ ჩაიარა გამოსვლებმა და თვითონ მიმართვამ ზაზას მიმართვამ ხალხს ფეხი არ მოუწია ერთ ადგილზე იყვნენ და ყველა ყურადღებით ტაშით ხვდებოდა ყველა იმ მოთხოვნას, რაც მართლაც რომ საზოგადოების ნაღები, რომელიც იყო 30-ში, ითხოვდა ხელისუფლებისგან. ითხოვდა ხელისუფლებისგან როგორც კანონებს, ისეთ ქმედით ნაბიჯებს. იმისათვის, რომ მართლაც ქვეყანა გადაარჩინონ ომს, შეინარჩუნონ ეს მშვიდობა და ის, რაც ჩვენ გაგვაჩნია, მაქსიმალურად, ოპტიმალურად მოიხმაროს ხალხმა. Halkız ketilgöbüsüz. Kaçsa gibi. Da ayıxa es garda MLBG'te garpnule bise spasak itre bitsikte valbat. Koa parla. İçitra ama LGTP ama kanun proyekta mimarte başı. Çoğun gökne bam alzalo ki arikne ba ase. Nu meyekla armida çamo armida cinasar ვისაუ ბრო ამ კანონ პროექტზე, მაგრამ იქ იქნება შეზღუდვები. შეზღუდვები იქნება ისეთ ადგილებში, როგორიც არის სკოლებთან ახლოს, პიონერთა პიონერები საბავშვო ბაღებთან, საზოგადოების შეკრების ადგილებზე, ეს იქნება სკვერები, ეს იქნება კინოთეატრები, ეს იქნება თეატრები. Ay ise tatgila sadaç mati
მათი მიერ ორგანიზებული რეკლამა მიუღებელია საზოგადოებისთვის. ეხლა წარმოგიდგენია, თქვენ ბავშვი მიყავდნენ სკოლაში ან ან საბავშვო ბაღში ან კინოში მიდიოდნენ თეთრი ჯგუფიდან და მთელი ეს საზოგადოება შეღებილი და ნახევა ტიტველი რო დარბოდეს და რაღაცა პლაკატებით რო მოძრაობდეს. იმათ ექნება მოიძებნება იმათთვის ადგილი, სად შეიძლება იმათ ისი შეიკრიბენ და თავიანთ საქმეს მიხედავენ. როგორც ეს ყველა ქვეყანაშია, ეს უმცირესობა იყო ჩვენთან და იქნება. ეს არის გარკვეულწილად ადამიანების, ნუ მე ვიტყოდი, ავადმყოფობა. ანდა ანუ ავადმყოფობა, აბა სხვა როგორ არის ეს? მე ასე ვთვლი, რომ ეს არანორმალური ცხოვრების წესია. Ну ეხა რა გასაკვირი? შეიძლება ისინი თვლიან ყველაფერს. Რა გასაკვირი არის ეხლა ბატონო ფრიდონ, ამერიკის პრეზიდენტი გამოვიდა და ტრანსგენდერები ჩვენი ქვეყნის სიამაყე და მომავალი არიო და მათ გამოდის ეს ყველაფერი, ხო ვიცით ეს ყველაფერი? კი ბატონო, კონდეთ მათი სიამაყე იყოს, იქ იყოს, მაგრამ ჩვენ ნუბიშლიან, ჩვენ პატარა ერი ვარ და დიდი ისტორია გვაქვს. იმათუას 200-250 წელი ჩვენ საუკუნეები გვაქვს და დღემდე მოვიტანეთ იმ ჩვენი ადათი წესით, სიყვარულით, ოჯახის სიყვარულით, გაგებით, ქრისტიანობით დღესაც ჩვენ ვარდა. ჩვენ დაგვანებონ თავი თავიანთი ინტერესები აი ასეთი სახის, რომელიც საწინააღმდეგოა ჩვენი ადათი წესით და მიუღებელია. ჩვენ მაგას ვერ მივიღებთ და ამას ჩვენ ვერაფერზე ვერ გავწვით. Ну აი ამდენს გინდა ეს იქნება ფინანსური თუ რაღაც სხვადასხვა გაერთიანებებში მიიღება თუ რაღაცა. ჩვენ ამას ჩვენს იდენტობის მახასიათებლებს, როგორიც არის ოჯახი, პატივიცემა, სიყვარული, პატივიცემა წინაპრების, ჩვენი ისტორიის, ბავშვების სიყვარული, ამას ჩვენ ვერ გავწვით. მე მინდა, ესაა ჩვენი ქონება. მე მინდა რომ ასევე ერთ-ერთი აქტუალური თემას შევეხო. ეს უკრაინის ხელისუფლება მოკლედ არ გვასვენებს ჩვენ რა, ესე იგი, რა ვიცი მე, ეს უკრაინელები ჩვენთანობობენ თუ რუსეთანობობენ, ბოლო-ბოლო ვეღარ გავიგებ, იმიტომ რომ ასე მგონია ჩვენთანაწარმოებენ ეგენი ობს და არა რუსეთა. გამოვიდა ეს ჭკუათხელი არახამია და განცხადება გააკეთა, რომ გვარამია გამოუშვითო და ჩვენო ელჩს გამოუშვებთ მერევე. Da mere aseve es Gonchareko gamovida da ak prorusuli khelisupleba ario. Мере გამოვიდნენ კიდე მაგათი ლიდერები იქა თავს დაესწრნენ საქართველოს. ბოლო-ბოლო, აი როდებდე შეიძლება ვითმინოთ ჩვენ? აი რაღაცა ზღვარი ხო არსებობს, წითელი ხაზები ხო არსებობს, არა? ჩვენ აქ უამრავი დევნილი შევიფარეთ მაგათი. ერთი კაციც ვერ გა მე ვერ ვნახე უკრაინელი, რომ ამით მადლიერი იყოს. Da მერე ეგენი გამოდიან და კატის სახელისუფლებო მიტინგებზე უკრაინელები, ვინც ის მოლოტოვის კოქტეილებსაც ეგენი ისვრიან. Da ჩვენ ეს დებილებივით უყურებთ ამ ყველაფერს. ეხლა გურიაში იყვიან ადამიანები, უზობოდ სიკეთეს რო აკეთებს და თავს რო ესმის აბდალი არის. აბდლები ხო არ არიან, ვერ გავიგე რა, რა უბედურება ესა, რომ ამდენი მოწმედა აღარ შეიძლება მართლა რა გაგვიკეთა ამისთან უკრაინა ასეთი საქართველოს ისტორიის მანძილზე, რომ აი ესე უნდა უთმინოთ მაგათ ყველაფერი. ეხლა რა ხან რუსეთთან ომობენ, ომში არიან, ამის გამო ჩვენც უნდა გვეომონ, ჩვენ თუ რა ეს აქვს დახსნა აი ამ ნაც სექტას, რომ ომში მყოფი ქვეყანა რა ხან არისო, ჩვენ უნდა მოვითვინოთ თურმე ყველაფერი. აი თავზე ბოდიში გაკეთებაც კი, აი თქვენი აზრით ხო არ დადგათ რომ აი რაღაცა ძალიან კაცრი ზომები მივიღოთ ჩვენ აი ამ უკრაინელებისა და უკრაინის ხელისუფლების მიმართ? მადლობ შეკითხვისთვის. ნიკა, შენ ახალგაზრდა კაცი ხარ და ჩემთვის გასაგებია თქვენი ეს ემოციური გამოსვლა ამ საკითხთან მიმართებაში, მაგრამ ჩვენ მაქსიმალურად თავი უნდა შევიკავოთ. ჩვენ პატივცემთ ყველა ხალხს, ეს უკრაინელი იქნება ხალხს. ჩვენ რა გვცემენ პატივს? თუ ამოთქმები და ვიცი გამოსვლები, ჩვენ არაფერს არ დაგვაკლებს ეს. ვიყოთ შვიდად, ჩვენ ჩვენი საქმე ვაკეთოთ, არ მივაქციოთ ყურადღება,
არ მივაქციო ყურადღება და თვითონ მიხვდებიან თუ არ მიხვდებიან რაღაცა შეიცვლება და ვინმე მიახვედრებს მაგრამ ჩვენ ჩვენი საქმე გვაქვს ამან შეიძლება ეხლა ჩვენ რო დავიწყოთ მაგათთან რაღაც წინააღმდეგობები და აი ასე და ისე ამან შეიძლება ჩვენ შეგვიშალოს ხელი ჩვენ შეგვიშალოს და ამიტომ ეს სასურველი არ იქნება ხო ხედავთ რა დღეშია იქ ქალაქებს რო გადახედო ხერასი მიგეგონება და ნაგასაკის ქალაქები ის რომი რაც იქ იყო არ არსებობს განადგურებულია ქალაქები და დასახლებული პუნქტები იმა თავიანთი გაჭირვება აქვს და ალბათ ისინი ნუ ეს უნდა გადავიტანო ჩვენ მე ასე ვფიქრობ რომ არ მივახციოთ ყურადღება ჩვენ ჩვენი საქმე კეთილი საქმე გავაკეთოთ დღეს კაცო აი უყურეთ რო არ მივახციოთ აქ საზოგადოებაში იწევს ტემპერატურა იწევს უკმაყოფილება. ეგერ ერთ-ერთი სამოქალაქო აქტივისტი ვასილ გოგალაძე ავიდა ეგერ უკრაინაში კი ვაკის პარკში. დროშა ჩამოვიდა. რომ იმიტომ რომ აღშფოთა კაცო ეს კაცი რა ხა იმის გამო კი არა რომ უკრაინელები ეზიზღება. აღარ შეუძლია ხალხს უკვე რა საქართველოს დროშების მაგრამ უკრაინული დროშები ფრიალებს. თავდასხმები არ ეხა აი დასავლეთში უკვე არის მსჯელობა იმაზე რომ როგორმე დაბრუნდნენ დასავლეთის ქვეყნებიდან ეს დევნილები არის. მე ჩვენ ოპტი ვართ ისეთი ხალხი, ან შევიყვარებ და გავგიჟდებით სიყვარული, ან თუ შევიძულებ დავმართავ ცოცხლად მიწაში, მიწას დავაყნე და დავკეთეთ კიდევაც. რა თქმა უნდა, ეს არ არის სწორი. პირველ რიგში შენ შენი დროშით უნდა იარო და მაგრამ ეს ყველაფერი მოდის იმ პროპაგანდიდან იმ სამი ტელევიზიიდან, სამი-ოთხი ტელევიზიიდან, რომელსაც ეს დავალებული აქვს და რაზეც ისინი თანხას იღებენ. აი ეს ეს არის. ალბათ ჩვენი საზოგადოება ნელ-ნელა მიხვდება. რა არის თავარი? ჩვენთვის გაუგებარია მანქანას უკან მიხატნე დახატული აქვს დროშა უკრაინის. Ну, შეიძლება სხვა რაღაცა დახატო იმაზე, მაგრამ რას ნიშნავს ეს? Რა არის ეს? Რა ომში მონაწილეობაა? ეს თუ რა არის? ჩვენ ისედაც აკეთებთ კეთილ საქმეს. არა მგონია ვინმე ჩამოვიდეს რომელიმე ტორვილი უკრაინიდან და ქართველმა კაცმა გლეხმა სოფელში, ქალაქში, სადაც გინდა, გული და სულით არ შეხვდეს. ჩვენ ჩვენ საქმეს ვაკეთებთ და ეს ალბათ უცოდინარობის საქმე, უპატივცემლობის საქმეა. ეხლა გამოდიხარ და შენ სხვა ქვეყნის დროშით დარბიხარ ქუჩაში ასე რომ ვთქვა რა. Ну, ეს უნდა ნელ-ნელა მოვალ გონს, აბა უნდა უთხრათ. ა უნდა იმას ასე ირბინო და ირბინოს ამითი, არაფერი, არაფერს არ იძლება ეს. არა, ყველაზე ცუდი ისიც რა არის, რომ აქ აი ამ სახელმწიფოს წინააღმდეგ მოქმედებენ. აი ეგ არის ყველაზე ცუდი, რომ თქვენ ხო გახსნით. არახამია თქვა რომ ჩვენო გავაკეთებთო იმასო, რომ თქვენო თუ წესერად არ მოიქცევითო, ჩვენო იქო მოახდენთო ძალების მობილიზებას და ჩამოგაგდებთო თქვენო. ანუ მაგათ აკავ შემოშვებული ცოცხალი ძალა, აი ახლა ქალაქებში, ბათუმში, ქუთაისში, ну განსაკუთრებით ბათუმსა და თბილისში უამრავ. ამაზე უნდა იმუშაოს შესაბამისმა სამინისტროებმა, შესაბამისმა უწყებებმა. ჩვენ მაგათ ვერ ავკვეთავთ მაგას, მაგრამ მაგათ უნდა კონდეთ ინფორმაცია, ვინ შემოდის, რომ დროულად ხალხზე რეაგირება გააკეთონ ამაზე. ყველას თავისი ადგილი აქვს. იცით რა, მარტო ეს კი არ არის. ის საქმეები, რომელიც პროკურატურის თაროზეა ჩამოდებული, აი ისინი რო ჩამოიგო და ყველა დამნაშავე, რომელიც ეხლა დადი ჩვენები, აი რაც დანაშაული აქვს ჩადენილი, ისინი თავისუფლად დადიან. რო არ იქნება ეს და ყველას ეცოდინება, რომ საქართველოში არის კანონის უზენაესობა. აი მართლა მაშინ უფრო მეტი ტურისტი ჩამოვა. თუ ჩამოვა უკრაინელები ჩამოვლენ იმისათვის, რომ რაღაცა საქმე გააკეთონ და რაღაცა სხვა იმათ აზრად არ მოუვათ. იმიტომ რომ მაგათ ეცოდინება, რომ ეს ქვეყანა სადაც არის კანონის უზენაესობა. კანონის ნახევრად შესრულება, ეს არის უბედურება. ანადგურებს იმ კანონს, რომელიც არ არის. და ამიტომ ხელისუფლებამ უნდა გადადოს ყველაფერი და უნდა იყოს მართლაც რომ კანონის უზენაერი. ჩამოიღოს ის ყველა თაროებიდან ის უკვე მზას საქმეები, სადაც უკვე მიხენებულია შესაბამისი მუხრები, სასამართლოს საქმე. იუნდა და უნდა გასამართლოს ისინი. აი ეს რო ეწოდინება, ეს მისაღები იქნება ყველასთვის, მათ შორის ევროპისთვის. სამაგალითად,
ჩვენი ქვეყანა აქ უნდა გავხადოთ ისეთი, რომელიც მისაღები იქნება, როგორც ევროპელებისთვის, ასევე ჩვენი მეზობლებისთვის. და განსაკუთრებით ამიერკავკასიაში ჩვენ ამ სახით, აი ას რასაც ვამბობ, კანონის უზენაესობა და მინიმალური ვალაკიტები, მინიმალური ეს სხვადასხვა რეგისტრაციაზე ბიუროკრატიის, აი მინიმუმზე რომ დაიყვან, ჩვენს ადგილს დავიკავებთ ამიერკავკასიაში. და ჩვენ უნდა ვიყოთ, ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ჩვენი ქვეყანა იყოს მიმზიდველი მეზობლებისთვის, ევროპისთვის, აი მაშინ ჩვენ ბევრ რამეს მივახცევთ. აი ბატონო, ეხლა რა თქმა უნდა, არიან ხალხი, რომელიც 30 წლის განმავლობაში, 30 წლის განმავლობაში სწავლის მაგიერ ტვინს ურეცხავდა. ბავშვი დაიდება და არ იცის რა არის, არც უკრაინა იცის, არც ევროპა იცის, არც არა არ იცის, ცოდნა არა აქვს. ისის ინტერნეტი. შეუძლია ნებისმიერი თამაში გამოიძახოს ინტერნეტის მეშვეობით, აი სმარტფონებზე. აი ეს იციან. აი ახლა ბატონო ფრიდონ, მინდა ასევე შევეხო აცმოძრაობაში არსებულ დაპირისპირებასაც. თქვენ ხედავთ, რომ რამდენიმე ფლანგი არის დაყოფილი იქა, მელიას და ჯგუფება არის იქ ხაბეიშვილის. თქვენ როგორ ფიქრობთ, კიდევ დაიშლება პარტიებად ეს დაცები, თუ როგორ განვითარდება პროცესები, აი რა პროგნოზია? ისინი დაიშლებიან კიდევ რამოდენიმე ჯგუფებად, რამოდენიმე პარტიებად, მაგრამ რაც არ უნდა იყოს, საქმე საქმეზე რომ მივა, ეს მთლიანად ყველა ნაციონალური მოძრაობაა. ჩვენ ამისთვის უნდა ვიყოთ მომზადებული. რაც არ უნდა ისინი განაწილდნენ, ეხლა მაგალითად არ მინდა გვარებს სახელი დავასახელო, მაგრამ საბოლოო ჯამში ისინი ყველა ერთად იქნებიან. ნუ ეს არის ნაციონალური მოძრაობა. მთლიანად. კი ბატონო, მაგრამ ერთი რამე, ხა ჩვენ ხო გვახსოვთ კელი დეგნანმა რა თქვა, რომ ჩვენო ფულს ვიხდითო იმაშიო, რომ ვინცო იდეებსო შეიტასო პარლამენტში. ეხა ეგენი როგორ იდეებს აფინანსებენ, ჩვენ კარგად ვიცით, ხო? და აქედან გამომდინარე, როგორ ჩანს, აი ამ მაგათ გაშლის პროცესში, ანუ მამრავლებად დაშლის პროცესში, ანუ რომ ბევრი პარტია შეკვდას, მე რაღაც ამერიკის ხელსაც ვხედავს, იმართლე რომ გითხრათ. რა თქმა უნდა, ისინი არამატო შლიან, არამედ აკოციცებენ ერთმანეთს. ეს ერთი. მეორე, ის განცხადებები, რასაც ამერიკის შეერთებული შტატები ეჭი აკეთებს, ეს არის ჩვენი საგარეო საქმეთა სამინისტროს უსურსურობა. ესე იგი, ელჩი დადის გარაჟებში, საქმეს გარჩევებშია, სხვადასხვა მიმართულებით. ეს არ არის დიპლომატია. ამისთვის ერთხელ რომ დაუძახონდა, აცმა გაგმატება ჩამოართვა, როგორც ამას აკეთებს, რომელი ჩვენი ელჩი დადის საფას სოფლებს და გარაჟებში, რომელ ქვეყანაში ერევათ ავიან საქმეებში. ისინი უნდა მოწოდებული უნდა იყვნენ იმისათვის, რომ ორ ქვეყანას შორის, ქვეყანას შორის, რომელსაც ის წარმოადგენ, იყოს მაქსიმალური მეგობრული ურთიერთგაგება უნდა იყოს ამ ქვეყნებს შორის. კეთილგანწყობა, საქმეები, რომელიც ორი ქვეყნის მეგობრობას ემსახურებოდეს, ორი ქვეყნის ხალხის მეგობრობას უნდა ემსახურებოდეს და არა საშინაო საქმეებში ჩარევას. იქ ძეგლი დაიდგას, ის ძეგლი არ უნდა დაიდგას, ეს უნდა გაკეთდეს, იმასთან ხელშეკრულება უნდა დაიდოს, ეს ხელშეკრულება არ არის მისაღები და როგორ შეიძლება ეს დაიდოს, მაგალითად 3+3 რო არის, რომელიც მონგებიანია საქართველოსთვის და რატომ არ შეიძლება, თუ მონგებიანია, ასე განაკეთეს რომელიმე ჩვენი მეზობელი, გინდა თურქეთი აიღოს, ან გინდა აზერბაიჯანი აიღოს, ის მიუხედავა პოლიტიკური კონექტურისა, ის თუ მისაღებია და მონგებიანია თავიანთი ქვეყნისთვის, ის ყველაფერს აკეთებს ამისთვის. აი ამდან მაგალითად თურქეთი, ის ნაცნობს რაღაცას ყიდის უკრაინაზე, დრონებსა და სხვადასხვა სამხედრო ტექნიკას, ამ დროს ის მას უშენებს ატომურ ელექტროსადგურს რუსეთი და რუსეთიდან ყიდულობს და ყიდის პროდუქციას, გაზ ყიდულობს იქიდან და ყველაფერი.
ის ყველაფერს აკეთებს თავისი ქვეყნისთვის, თავისი ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე. ეს იქნება უკრაინა, იქნება რუსეთი, ევროპა, ამერიკა, ყველასთან ოღონ მოგება მიიღოს თავისი ქვეყნისთვის. Абсолютно ჩვენ ისეთ ადგილას ავარ ამერიკამ კასეის, что ჩვენთვის რომ ჩვენთვის ეს არის ყველაზე აქტუალური, რომ ვიყოთ აი ესეთი ხაბი ამ რეგიონში. ეს იქნება გატარება, ეს იქნება ენერგომატარებლების გატარება თუ სხვა რამე. აი ახლა ბატონო ფრიდო, ძალიან საინტერესო არჩევნები ტარდება თურქეთში. Და ფაქტობრივად აი მიდის ისე პროცესები, რომ კაც მარიცის იქ ვინ მოიგებს არჩევნებს. ეგ კი არა, უფრო პროამერიკელ კანდიდატურას აქვს უფრო მეტი მცირედი შანსები, აი იქ ერდოღანის მოწინააღმდეგეს და ის ერდოღანის მოწინააღმდეგე არის პროამერიკელი. გესმით? Და იდეებიც ისეთი აქვს, რაღაცა მეო ყველას პრეზიდენტი მიქნებიო, ყველა ჯგუფისო, ყველა კონფესიისო, ყველა რაღაცა მიმდინარეობისო, რაღაცა ლბგტ გადახრებიც აქვს, მე მგონი სიმართლე რო გითხრა მაგიმას რა. ხო და ხა ამ ერდოღანსაც ყავს მოწინააღმდეგები სერიოზული, იმიტომ რომ ამ მიწისძვრამ კიდევ უფრო შეარყია მისი ავტორიტეტი. მე ეს ნახევარი თურქეთი დაჭერილი ყავს იმ სახელმწიფო გადატრიალების მცდელობის გამო, გახსოვთ რომ ოდესაც მისი მოცილება უნდოდათ იქ ძაა ბევრი დაიჭირა მანდა ციხეებში გაუშვა. ხო, იქ იმის უკან კიდე რამდენი ოჯახი დგას, რამდენი ახლობელი, თქვენ ცითით. და აი ახლა ეს პროამერიკელი კანდიდატურის გამარჯვება ჩვენთვის შეიძლება ასევე დამატებითი გამოწვევა იყოს, იმიტომ რომ იქით უკრაინა გვიტევს, ახლა აქით თურქეთმაც შემოგვიტია კიდე, საქართველო არის მართლა გარკვეული წტეხის ქვეშ. ახლა თქვენ ახსენეთ 30 მარტის აქცია, რომელიც იქ გამართა, პაპუაშვილი გამოვიდა და რაღაცაო და ლოზუნგი იყო, არაობს მშვიდობას გაუმარჯოს. აი თქვენ როგორ ფიქრობთ ახლა? საპატარა საქართველო, რომელიც არის ამხელა მონსტრების ქვეშ. აქით თურქეთი, იქით უკრაინა, ამერიკა, კიდე რა ვიცი ეს ევროპული ევროსტრუქტურები, რომლებიც საქართველოს ჩათრევას თილობენ ამომში, აქ კაფინანსებენ ოპოზიციას და ერთი აი თითზე გალოკილი ხელისუფლება, რომელიც რაღაცნაირად იმძვის ამ ყველაფრის წინა. შეიძლება რომ საქართველოს ხელისუფლებამ ამხელა დიდი მოთამაშეებს გაუწიოს წინააღმდეგობა, თუ მას არ ექნება პარტნიორული ურთიერთობა რუსეთთან. აი ჩვენ რომ ლაპარაკობთ, მშვიდობა გვინდა რუსეთის გარეშე. შვიდობა შეიძლება აქ რო ჩვენ მივახციოთ, იმიტომ რომ ეხლა რო გადახედოთ ისტორიას, თუ ლუკაშენკო მიაღწია შვიდობას, თუ ასადმა მიაღწია შვიდობას, თუ კი ერდოღანმა მიაღწია შვიდობას, როცა ის გადატრიალების ზღვარზე იყო, მიაღწია სწორედ რუსეთის დამსახურებით, ხო ვიცით ესა რა? იმიტომ რომ რუსეთის დახმარება რო არ ყოფილიყო, ფეხებით ჩამოკიდებდნენ ლუკაშენკოსაც, ასადსაც და ერდოღანი ჩამოკიდებული იყო თითქმის. და აი ახლა რაღაცნაირად ჩვენ არ უნდა გადავდგათ დაბიჯი კაცო ამ რუსეთისკენ, თორე ვიძახოთ ახლა მშვიდობა მინდა, მშვიდობა მინდა, ვერ მიაღწევ ამ მშვიდობას. ბოლო გატყდები, იმიტომ რომ ამხელა დიდი მოთამაშეების წინააღმდეგ უძლური იქნება საქართველო, იმიტომ რომ რომ არ ქონოდა ურთიერთობა იმ ერდოღანს, ასაც, ლუკაშენკოს, იგივე ყაზახეთის პრეზიდენტსაც, ჩამოგდებული იყო იქაური ხელისუფლებები, ხო? და თქვენ ახლა პარლამენტში ხართ, ფაქტობრივად საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენელი ხართ, ხო? და აი თქვენ როგორ ფიქრობთ, არ მოვიდა ის დრო რომ გადავდგათ ეს ნაბიჯები, რომ მართლა მშვიდობაც მივახციოთ და ტერიტორიული მთლიანობისკენაც გადავდგათ ნაბიჯები? მე ჩემს ასე ვიტყვიდა, ვინც უნდა გადადგას ნაბიჯი, თუ არ უნდა გადადგას, ეს არის სხვა სტრუქტურები. ახლა რაც შეეხება არჩევნებს თურქეთში, კი, გეთახმებით, ორი ფრთა არის, ერთი ერდოგანის, მეორე პროამერიკურის, მაგრამ იცით რა, არჩევნებამდე სანამ გაიმარჯოს კანდიდატი, მაგრამ შეუძლია ბევრი რამ ილაპარაკოს სხვადასხვა, მაგრამ არჩევნების შემდეგ რას ილაპარაკებს ჩვენ არ ვიცით. ამიტომ არჩევნებამდე, რომელიც 14-ია, ბევრი რამ შეიძლება შეიცვალოს, 1-24 საათის განმავლობაში შეიძლება ყველაფერი შეიცვალოს. ამიტომ ეს საკითხი ჩვენ გადავდოთ მას შემდეგ, ჯერ ერთი პირველი რომ იქ მე მგონი, მე ასე ფიქრობ, პირველ ეტაპზე, პირველ ტურზე იქ არ გამოვლინდება გამარჯვებული. ამიტომ ჩვენ მოგვიწევს კიდევ ერთი, ორი კვირა, სამი კვირა ლოდინი, ვინ იქნება იქ.
Ერთი ფთა იქნება თუ მეორე ფთა იქნება. აი რო გაიმარჯვებს, იმის შემდეგ რა განცხადებებს გააკეთებს, ამის შემდეგ ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ რაღაცები დასკვნები და მოემზადოთ ყველაფერს. ეხლა რა შეეხება ჩვენს ჩვენს გავლენებს და ჩვენს ძალას. ჩვენ მართლაც რო პატარა ქვეყანა ვარ და ამიტომ არ შეგვიძლია ჩვენ რამე ზეგავლენა მოვახდინოთ არც რუსეთზე, არც ამერიკის შეერთებულ შტატებზე და არც ჩინეთზე, არც თურქეთზე. არ გვაქვს ჩვენ ამისი საშუალება. ამიტომ ჩვენ უნდა ვიყოთ ძალიან ფრთხილად. მე ერთ მაგალითს გეტყვი. მე მყავს ერთი მეგობარი, ერთ-ერთი პარტიის ხელმძღვანელია ისრაელში. რას ამბობს ის საინტერესო რაღაცას ამბობს. ის ამბობს, რომ ის ებრაელი, რომელიც ეხლა რომელიმე მხარეს დაიჭერს, ან უკრაინის, ან რუსეთის, მას ენა უნდა მოაჭრა. ესე იგი, ეს საინტერესო რაღაცაა, ხოაცია. ხო და ჩვენ თუ არ შეგიძლია რამე ზეგავლენის მოხდენა და თუ მიეკრები ან ერთ მხარეს, ან მეორე მხარეს, შენ შეიძლება შენი ქვეყანა დაანგრია. Ну ეხლა როგორ შეიძლება? Ара როგორ შეიძლება? ბატონო ფრიდონ, ეხლა ისრაელი ამერიკის მოკავშირეა და ვერ დადგება ეხლა მაგი რუსეთის. კი, მაგრამ აი ის ამბობს, აი ასე ამბობს. ხო, ეხლა მაგერი ვერ იტყვიან, მაგერი რომ ვერ იტყვიან, ეს გასაგებია, იმიტომ რომ ამერიკელების მხარეს დგანან ეგენი ღიად. ფაქტობრივად ზოგის გას, მაგრამ ის რომელიც არის რომელიღაცა ერთ-ერთი ფა ის ამბობს. მე მიმაჩნიაო რომ ჩვენ უნდა დავიკავოთ ნეიტრალური პოზიცია აი ჩვენ ქვეყანა. ის ამბობს, ის გაცილებით დიდია და ატომური იარაღის მფლობელი ქვეყანა და ჩვენ რა ვარ? რაც უნდა ის ყველაფერი გავყიდე და გავანიარე. ეხლა რა შეიძლება, რა შეეხება ურთიერთობებს. ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ. ჩვენგან არ არის დამოკიდებული. თუ რამე უნდა გააკეთოს, თვითონ რუსეთს უნდა გააკეთოს. ზე შეიძლება საბიძო შეზღუდვები რომელიც არის ან საჰაერო მიმოსვლები. ჩვენ ზე ეს არ არის დამოკიდებული. ჩვენი ინიციატივით არაფერი ეს არ მოხდება. ჩვენ ვართ მშვიდად და თუ ვინმე ჩაობა, ჩვენ მივიღებთ. რა შეიძლება ეხლა მდგომარეობა საქართველოში? მდგომარეობას ამას ბევრი ახალგაზრდა და ბევრი ის ультра ლიბერალი არ აღწევს ყურადღებას ის, რომ თბილისის საქართველოს დედაქალაქიდან 30-40 კილომეტრში ჯარი დგას რუსეთის ბაზებია და ამით რუსეთმა აქ თავისი პოზიციები და თავისი პოზიციები გაამწვა. ღმერთმა მუქნას ან იმათი მოძრაობა რომელიმე მხარეს, ან რომელიმე მათი მოწინააღმდეგეების აქ აქტიურობ. აი მაშინ ჩვენი საქმე იქნება უმძიმეს მდგომარეობაში. შემთხვევით კი არ გაუკეთებიათ იმათ. იმათმა ამითი ამიერკავკასიაში საქართველო დაბლოკეს. ეხლა რომ შემოვიდეს იგივე ბაზარო გააკეთოს რომელიმე ქვეყანა, ეს როგორ იქნება? ესე იგი, ეს იქნება პოლიგონი იქნება. ერთი ბომბი რო გავარდეს საქართველოში და კაციშვილი არ დააზიანოს, უბრალოდ გავარდეს, დაიქცევა ქვეყანა, გაიქცევა ხალხი, არაფერი არ იქნება. ის დადებითი და ის ორნიშნა ეკონომიკის და რომელიც შაშანკოდა და ეხლა არც ისე ცუდია, 5-7-8%-ია, ნახოთ რა იქნება, ხო 8 პუნქტია, ნახოთ რა იქნება წლის ბოლოს, არაფერი ეს არ გვექნება ჩვენ. ჩვენ ვართ პატარა ერი. და ამიტომ ძალიან თხილად უნდა იყოს. ჩვენ უნდა ვიყოთ მისაღები ყველასთვის. ჩვენს ირგვლივ ვინც არის. ეს რუსეთი იქნება, მაშინ შეიძლება იმან რაღაცა სხვა ზომები მიიღოს, სხვანაირად გადაწყვიტოს. იმიტომ რომ ხო ხედავთ რა მდგომარეობაა დღეს ეხლა გინდათ აფხაზეთი რო ავიღო. უმძიმესი მდგომარეობაა იქ. ეს არც აფხაზეთს აწყობს. არც რუსეთს აწყობს. შეიძლება რუსეთს რაღაც ბაზარო აქვს ის სამხედრო იმისთვის აწყობს, მაგრამ ხალხი ახალი ინფორმაცია გაქვს აფხაზეთში რა მდგომარეობა, რაზე მიანიშნებ თქვენ აფხაზეთში? ესე იგი ეკონომიური მდგომარეობა. ანუ ეკონომიური კი ბატონო, კი. უკანონობაზე. ესე იგი, ნუ არაფერი იქ არის, ის პერიოდია, რაც იყო ჩვენთან 91-92 წელში და შეიძლება უარესით. შეიძლება უარესით. ამიტომ აქედან გამომდინარე, შეიძლება დადგეს ისეთი დრო, რომ
Abkhazet'ten dalaparak gibi. İrveli şey Abkhazet'ten dalaparak gibi. Uset'ten dalaparak gibi. İseti formati gamuydu mu? Rumelis misahebi ikneba. Misahebi ikneba. Abkhazet'i Kartöle bistüis da Rusya bistüis aç. Sonayra is ik impozisyev, zapozisyev biyaks memgoni ardat. Da çön omit mat ikiden gafana armukhteba. Ara egrat maşın. İyi Ve bat. takmebi İyi bat. sva ak diyalogiz garda sva varianti ararsebo. Aravitari tam şeşpotebebi Romayısa çön büismen uzdağıtı çeli aset uviknebit ama çön muismen ide uzdağıtı çeli de araperi arıknebit. Kasagi. Akunda ikos diyalogi bir da bir Rogorç Rusettan ise Abkhazettan da Osettan. Unda muizdeniz ise ti formati bir da bir. Ovedi bari şuamavlebiz gareşi. Romlebiz yongebi ayında misagebi ikneba. Çön izmebi Abkhazebisiz. Osebistüs, Rusebistüs da amit şeyde bak, velaferi daregulidesin. Დიდი მადლობა ბატონო ფრიდო, ძალიან საინტერესო იყო თქვენთან საუბარი და იმ პრობლემებზე და იმ საკითხებზე მსჯელობა. ძალიან დიდი მადლობა ჩართვისთვის და ამით დაგემშვიდობებით. დაგემშვიდობებით. ჩვენი სტუმარი იყო ევროპელი სოციალისტების ლიდერი ბატონი ფრიდო ნინჯია, საქართველოს პარლამენტის დეპუტატი.